კაისი ასპაჟევი 6 წლის. მე მიყვარს ბალეტი და ხატვა და საჭმლის გაკეთება, მაგრამ დედა არ მაკეთიებს. იმიტომ რომ ხელი არ დამეწყოს, ან არ გავიჭრა. ჯერ საჭმელების გაკეთება არ ვიცი, მაგრამ ჭამა ვიცი. ჩემი საყვარელი საჭმელია სასისკი და კვერცხი. პირველ რიგში მინდა ვისწავლო პიცის და ტორტის გაკეთება. დედიკო ძალიან კარგად აკეთებს საჭმელებს. ყველაზე კარგად აკეთებს ბორშს. ეხლა დავდივარ ბაღში და ერთი სული მაქვს, როდის შევალ სკოლაში. მე ვარ მომავალი გიმნაზიელი. ბაღი იმიტომ მიყვარს, რომ თამაშობ და სულს მაჭმევენ. ჩემი საყვარელი თამაშია თოჯინების თამაში. ახლა არ მყავს არც ერთი თოჯინა, მაგრამ ბავშვობაში მყავდა. გული დამწყდა, რომ გამითავდა. მე მინდა მაჩუქონ ჩემზე დიდი თოჯინა. პატარა რო ვიყავი, თოჯინებს ვეთამაშობდი ექიმობანას. ჩემი ბებო ექიმია და მე ვიცი ექიმობანა დაბადებიდან. ხელის შეხვევა ვიცი, კიდე ვიცი ნემსის გაკეთება, კიდე წამლების დალევა და კიდე ვიცი რომ დავალევიო წამლები. ყველაზე კარგად გამომდის წნევის გაზომნა. მე დავდიოდი ბალეტზე, მაგრამ გამოვედი. იმიტომ გამოვედი, რომ დედამ გამომიყვანა. იმიტომ რომ მე მიყვარს ბალეტი და მას არ უყვარს. კიდევ კარი ყველაფერს სწავლა მოვასწარი. ბალეტში ყველაზე კარგად გამომდის ფეხის წვერებზე დგომა. ცეკვა ძალიან მიყვარს და ჩემი საყვარელი ცეკვა არის ეს. ამ ცეკვას ქვია განდაგანა. ბაღში მასწავლიდნენ მაგილეთს და ვისწავლე. მალე მექნება გამოსვლა და ვემზადები. უნდა ჩავიცვა ძალიან ლამაზი კაბა. ვიყიდე, ოღონდ ისენიც ვიყიდე. აი ესეთის ფესაწყმელებით როა ისენიც ვიყიდე. ძალიან ლამაზი გოგო და მიხდება გაპრანჭვა. მე ვიპრანჭები ასე სარკესან ვდგები და პამადას ვისმევ და თმებს ვივარცხნით და ვიღებები. რო ვიპრანჭები, მაგრამ მიყვარს სტუმრად წასვლა. ყველაზე უფრო მიყვარს რომ მივდივარ რეზი ბიძიასთან. იქ არის ჩემი ბიძაშვილი ილია და ერთად ვთამაშობთ. მე კიდევ მიყვარს სიმღერა. ჩემი საყვარელი სიმღერა არის აბაცი. Don't you want me like I want you, baby? Don't you need me like I need you now? Sleep tomorrow, but tonight go crazy. All you gotta do is switch me out the apathy, მიკროფონი რომ მქონდეს ვიღერებდი სცენაზე. მე ვარ ძალიან კარგი მხატვარი. ჩემმა დაიკო მასწავლა ნატომტონტის ხატვა. კიდევ ვიცი ადამიანების დახატვა. ჩემი საყვარელი ფერებია ვარდისფერი, იასამნისფერი და ლურჯი. არ მიყვარს მშავი ფერი, ყავისფერი და კიდევ არ მიყვარს მწვანე ფერი. ჩემ ნახატებს ყველაზე ხშირად ვჩუქნი დედიკოს. მეც მიყვარს არჩუქრებს რომ ჩუქნია. ამიტომ მიყვარს დაბადებების დღე და ახალი წელი. თოვლის ბაბუას სულ მოაქვს საჩუქრები. სარშან მაგალითად მომიტანა ამბანის სათამაშო. წელს მინდა მომიტანოს თოჯინა. ჩემი აზრით თოვლის ბაბუა არის 97 წლის. მისი ნამდვილი სახელია ვახტანგი. ჩემი დაიკო არის 8 წლის და ქვია მატრონა. ის არის ჭკვიანი და მხიარული გოგო. ჩემი აზრით მატრონა რო გაიზრდება, გამოვა მსახიობი. მე მინდა გამოვიდე ბარელინა. ბავშვობაში მინდოდა გამოვსულიყავი ტანვარჯიშელი. ჩემი საყვარელი მორთმენი არის ქალთევზის. მე მყავს ყველაზე კარგი დედიკო დედამიწაზე. იმიტომ რომ ისა მიყვარს დედიკო და თბილია. ეუნები სულ მიყვარხარს. მე დავდივარ კარატეზე. იმიტომ შევედი რომ ჯერ არ მინდოდა და ეხა მომეწონა. კარატეში ყველაზე ძნელია ფეხის
თავში დარტყმა, სხვის თავში. მაგ მყავს ორი სენსეი. მიშა სენსეი და მეორე სენსეი. რა გაეძნევი ორივეს გავლახა. დედიკოს დავყარვალ და ძალიან მიყვარს ეკლესიაში სიარული. მომწონს გალობა და სანთლების დამცება. დღესაც სწავლებიდან ყველაზე უფრო მიყვარს შობა. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? ჩემი აზრით ყველაზე ცნობილი ადამიანი არის რეზიკო ზორჯიკაშვილი. ვინ არის და ჩემი ბიძია. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას. რომელი სუპერზალა უნდა რომ გქონდეს? მე მაგალითად მინდა მქონდეს ფრენის სუპერზალა. ახლავს სემენძოს პირდაპირ გავფრინდებოდი მაკდონალდში. ბედნიერება არის დედიკო რომ ეხუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.